Sagam შვიდობისა, ეს არის გადაცემა სთორი მე თათია შარანგია ვარ. ჩემი დღევანდელი სტუმარი მიუხედავად თავის ძალიან ვრცელი ბიოგრაფიისა და საინტერესო განათლების ფართო საზოგადოებას სულ რამოდენიმე ხნის წინ გაიცნო. Იცით რას გულისხმობ ძალიან საინტერესო განათლებაში? ლონდონის დიპლომატიურ აკადემიას, სორბონის და ჰარვარდის უნივერსიტეტებს. Მას ყველა ამ ბოლო დროს იცნობს როგორც ძალიან მებრძოლ და ერთგულ ადამიანს. Ერთგულს არა მხოლოდ ერთი კონკრეტული პიროვნების ამ პარტიის მიმართ ერთგულს თავისი იდეალების და პროდასალორის შეხედულებების. Მოკლედ, პარლამენტის წევრი, შვეიცარიის ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი ნონა მამულაშვილია სთორის დღევანდელი სტუმარი. ნონა, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი. Მადლობა თათია, მადლობა მოწვევისთვის. Რა ვიცი, მე მგონი არ ამიშავს. ნონა, ეს ყველაფერი რაც ჩამოვ თვალე, ფართო საზოგადოებამ სამწუხაროდ არ იცის. თქვენ შესახებ. Ну, ведь это არის მე ზოგადად ვცდილობ, რომ ძირითადად ჩემი საქმით დავამახსოვრო საქართველოს მოსახლეობას თავი, ვიდრე ჩემი ბიოგრაფიით, ჩემი განათლებით, ჩემი წარსულით, მინდა რომ უფრო სხვა რაღაცით ვიყო გამორჩეული, ვიდრე ის, რაც რეალურად შევიძინე საზღვარგარეთ და ჩამოვიტანე ქვეყანაში იმისათვის, რომ საქართველოს შევცვალო. Არის რამდენიც საზოგადოებამ თუ როგორ პატრიოტულ ოჯახში იზრდებოდით? Мама генерали, деда финансисты. Konda dro rom gaetarebinat tkuentan. Ну самцухаро ძალიან ცოტა დრო კონდათ, იმიტომ რომ мама ჩემი ძირითადად სულ საქმიანობაში იყო და საქართველოში ხშირად არ იყო ხოლმე, უწევდა ძალიან ხშირად ქვეყნიდან გასვლა, დედა მუშაობდა ძალიან ბევრს და ну ძირითადად როგორც ქართულ ოჯახებში ხდება, ბებია გზრდი და მეც და ჩემ ძმასაც, ასე რომ ძალიან დიდი კვალი აქვს мама ჩემის დედასაც ჩვენს აღზრდაში და ჩემთვის ეს არის ერთ-ერთი ესეთი ყველაზე კეთილი და ყველაზე სათნო მოგონება. ბებია ზოგადად ბავშვობის ყველაზე საყვარელი პერსონაჟია ხოლმე. Თქვენ როგორ გახსენდებათ და ყველაზე საყვარელი რიტუალი რა იყო მასთან დაკავშირებული თქვენთვის? Сул ჩემს გვერდით იყო, ძირითადად ცდილობდა რომ მაქსიმალურად მეტი განათლება მიმეღო და ყველაფერს აკეთებდა იმისათვის რომ მაშინ როდესაც მე მჭირდებოდა ზუსტად რომ მუდმივად ვიღაცა ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვინატარებს ეს დასაწყისში როდესაც ცდილობ რომ რაღაცა ჩვევა რაღაც ჩვევა გამოიმუშავო მეცადინეობის რაღაცა კულტურის და ასე შემდეგ რომ მოზრდილი იყოს შენს გვერდით რომელიც იქნება შენთვის მაგალითი ხო დედა და мама ისედაც კლასიკურად ყოველთვის მაგალითები არიან ბავშვისთვის მაგრამ ძალიან დიდ კვალს ტოვებს ხოლმე ასევე ბებია და ბაბუა ბავშვის აღზრდაში და ძალიან მიხარია რომ მე ნუ ყოველ შემთხვევაში მქონდა იმის შესაძლებლობა რაღაც ასაკამდე მაინც რომ ეს ადამიანები ჩემს გვერდით იყვნენ და განსაკუთრებით мама ჩემს დედა იყო ადამიანი რომელმაც ჩემს აღზრდაში ჩემს განათლებაში უდიდესი ინვესტიცია ჩადო და სინამდვილეში დღეს უკვე რეალურად მივხვდი რომ ნებისმიერი ქალის თავისუფლება არის მის განათლებაში და ყველანაირად ვცდილობ რომ ზოგადად თუ კი ოდესმე დავინახავ პოტენციალს გოგონებში, ჩემ სტუდენტებში, რომ განავითაროთ. აუცილებლად უნდა შეუწყო ხელი რომ მათ განათლება მიიღონ, იმიტომ რომ ეს არის პირველი ნაბიჯი თავისუფლებისკენ. დღემდე მოყვებათ ის ყველაფერი, რასაც ის გინერგავდათ თქვენ. სწავლის მიმართ სიყვარული, განვითარების მიმართ სწრაფვა. Რა მეთოდებით ახერხებდა ის ამას? სპარტანული. საკმაოდ მკაცრი იყო, იმიტომ რომ ვიცით ბავშვები ახლა მაინც ვცდილობთ, ვცელკობთ და ყოველთვის არა გვაქვს სურვილი რომ მეცადინეობაში გავატაროთ დრო, მაგრამ ყოველთვის მყავდა გვერდით და ვცდილობდა რომ მაქსიმალურად იმ პერიოდში, როდესაც უნდა შეეჩვიოს ბავშვი რეალურად მეცადინეობას, რო შეეჩვიოს მეთოდოლოგიას, შემასწავლი და რეალურად როგორ უნდა ვიმეცადინო, როგორ უნდა შევისწავლო, როგორ უნდა მივიღო ცოდნა რეალურად და ეს მომავალში ძალიან გამომადგა, იმიტომ რომ დღემდეც მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად შევეცადო რომ განათლებას, ჩემს პირად განათლებას ძალიან დიდი დრო დაუთმო ხოლმე. Тум რჩება, რა თქმა უნდა, გარდა პროფესიული მოღვაწეობისა, ის ინვესტიცია, რაც ჩემში ჩაიდო, აუცილებლად მინდა რომ არა მხოლოდ ჩემ შვილებს გადავცე, არამედ საზოგადოებასაც და იმ ხალხსაც, ვისაც აქვს სურვილი რომ განათლება გააგრძელოს და
ქვეყანას მოახმაროს მომავალში. ნონა, ფაქტია, რომ ძალიან სწორი ინვესტიცია იყო და სწორი მიმართულება. სითფო, სიყვარული, თუ აი როგორ გიბიძგებდნენ იმისკენ, რომ მერე ყველაფერს მოუყვებით, თუ რამდენ რამეს მიაღწიეთ ამ ყველაფრის შედეგად. საკმაოდ რაღაც ტრაგიკული ისტორიაც მოუყვება სამწუხაროდ და ძალიან მტკივნეული, იმიტომ რომ სამწუხაროდ გავხდით იმ რეპრესიების მსხვერპლი, რაც საბჭოთა რეპრესიებით არის ცნობილი და შესაბამისად ეს ამან ძალიან დიდი კვალი დატოვა ყველაზე და ამას რეალურად ჩვენ გადავცემთ თაობიდან თაობაში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკუთარი ისტორია იცოდე და შემდგომ უკვე ის მონაწილეობა, რაც შენ შეგაქვს ქვეყნის განვითარებაში, რაც შენ შეგაქვს ქვეყნის ისტორიაში, აუცილებლად უნდა ასახო ის ცოდნა, ის გამოცდილება, რაც გამოიარე, რაც გამოიარა მთლიანად შენმა ოჯახმა იმისათვის, რომ მომავალში ამისთანა გამოცდილება სხვებს ავარიდოთ და მომავალში მივცეთ საშუალება სხვებს, რომ ბევრად უფრო აქტიურად შეძლონ მონაწილეობა ქვეყნის წინსვლაში, ქვეყნის განვითარებაში და ავიცილოთ აი ეს ტრაგედიები, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში საკმაოდ ბევრი იყო. მებრძოლი გენერლის ოჯახში იზრდებოდით და ეს ადამიანი იყო იმდენად პატრიოტი, რომ ბევრისთვის რაღაც შემაბრკოლებელი ფაქტორიც კი ხდებოდა. სანამ ამ ყველაფერზე მოუყვებოდეთ, მინდა გკითხოთ, რატომ დაგაწყებინათ მას სწავლა რუსულ სკოლაში? ალბათ მაყურებელი, როდესაც მოგვისმეს პირველი წამები, პარადოქსადაც კი მოეჩვენება. ეს ყველაფერი მინდა ზუსტად რომ მოგვიყვეთ. იმ პერიოდში, როდესაც მეც და ჩემთვისაც მოგვიწია სკოლაში შესვლა, ჯერ კიდე საბჭოთა კავშირი იყო, ოჯახში ყოველთვის ვიზრდებოდით და გვესმოდა ის, რომ რუსეთი არის ძალიან საშიში საქართველოსთვის და იმისათვის, რომ ეს იმპერია დავამარცხოთ, ძალიან კარგად უნდა ვიცნობდეთ მის კულტურას, ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ მისი ენა და ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ მენტალიტეტი, რა შანსი აქვს საქართველოს ამ უთანასწორო ბრძოლაში. და ეს იყო ერთ-ერთი მოტივაცია, რის გამოც საწყისი განათლება ჩვენ მივიღეთ რუსულად. რთული არ იყო საბჭოთა კავშირის დროს როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ ქართველი მოსწავლეების მიმართ? საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მე ვყოფილიყავი ერთ-ერთი თუ არა ყოველ შემთხვევაში ყველაზე კარგი მოწაფე და ამისათვის არ ზოგავდი თავს და ძალიან დიდი მხარდაჭერა მქონდა ოჯახიდანაც, გითხარით, რომ ბებია მუდმივად ჩემს გვერდით იყო და ყოველთვის მეხმარებოდა, რომ კარგად ამეთვისებინა ყველა საგანი და ერთ-ერთი ყველაზე კარგი მოწაფე ვიყავი, თუ არა, ნუ საკმაოდ კარგი მოწაფე ვიყავი სკოლაში. ეს დიდ გაღიზიანებას იწვევდა, განსაკუთრებით ჩემს თვითონ მასწავლებლებშიც, მინდა გითხრათ, სლავური წარმოშობის ბავშვებში. ეს მომენტიც იყო სამწუხაროდ, იმიტომ რომ რაღაცნაირად მიუღებელი იყო, რომ არა სლავური წარმოშობის მოსწავლე შეიძლებოდა ყოფილიყო ბევრად უფრო წარმატებული და ბევრად უფრო ბეჯითი, სავარაუდოდ, ვიდრე სხვა ბავშვები და ნუ ეს გაღიზიანება ყოველთვის თანდევდა და რა თქმა უნდა იყო რაღაც მომენტებში ბულინგიც, რომ არასლავური წარმოშობის მოსწავლეები როგორ შეიძლება რომ იყვნენ ესეთი წარმატებული მოსწავლეები და ასე შემდეგ, მაგრამ მეც რა არის რაღაც ბრძოლის უნარიანობას გიმუშავებს ეს უყველაფერი და ნუ საბოლოო ჯამში მომცა ის, რომ ჩემი თავის დაცვაც ძალიან კარგად ვისწავლე და ვისწავლე ის, რომ არ უნდა მიაქციო ყურადღება აი ამ ხმაურს, პარალელურს და უნდა კონცენტრირდე საბოლოო მიზანზე. მოთმინება, რაც მასში გამოიმუშავეთ, გონია, რომ დღესაც ძალიან გეხმარებათ. მოთმინება ზოგადად სამწუხაროდ ჩვენი ბუნებიდან გამომდინარე ქართველებს გვიჭირს, მაგრამ ეს არის ის თვისება, რომელზეც ძალიან დიდი ხანი ვიმუშავე, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ემოციურ ფონზე მიღებული გადაწყვეტილებები ზოგადად არ არის ხოლმე ყოველთვის რაციონალური.
და არ მინდა ვთქვა რომ მე ცივსისხლიანი გავხდი და ყველაფერს ძალიან პრაგმატულად უყურებ. ემოციურობა დღესაც ძალიან ისეთი დამახასიათებელი თვისება არის ჩემი, მაგრამ ვცდილობ რომ გადამივლის ეს ემოციურობა, მხოლოდ მაშინ მივიღო და გავაჟღე რომ გადაწყვეტილება, აი ეს პრინციპი მეხმარება ხოლმე სწორი გადაწყვეტილებების მიღებაში. რამე წარმოადგენდა თქვენთვის დაბრკოლება? საინტერესოა ბავშვობაში როგორ ხდებოდა, იმიტომ რომ დღეს ხვდებით, რომ დაბრკოლება არაფერი არ არის თქვენთვის. დაბრკოლებები არსებობს, რა თქმა უნდა. Უბრალოდ სწორედ უნდა შეაფასო შენი შესაძლებლობები და შესაბამისად გადაწყვეტილებას ღებულობ, შეძლებ თუ არა შენ გადალახო. ანუ ისეთ რაღაცას არ უნდა შეეჭიდო, სადაც შენი ძალა არ გეყოფა იმისათვის, რომ ეს გადალახო. თქვენი ოჯახი საბჭოთა კავშირის რეჟიმის მიერ იყო რეპრესირებული, ხო? კი, ბოლშევიკები როდესაც საქართველოში შემოვიდნენ იმ პერიოდში, თუ კი ვინმე თუ კი რომელიმე ოჯახი იყო რეზისტენციაში, ანუ ეწინააღმდეგებოდა ამ რეჟიმს, ეს ოჯახები ყველა იყო რეპრესირებული, ან ადგილზევე განადგურებული, ან დეპორტირებული. ჩვენი ოჯახი, ან მამაჩემის ოჯახი, დახვრიტეს ბოლშევიკებმა. არმია შემოვიდა თქვენს ოჯახში, ხო? შემოვიდა და ყველა ოჯახის წევრი გარდა დიდი ბაბუა გადარჩა. რომელიც შემთხვევით გადარჩა. შემთხვევით გადარჩა, უბრალოდ იმიტომ, რომ იმ დღეს ის სახლში არ იყო და როდესაც სახლში მოვიდა, მთელი ოჯახი დახვდა განადგურებული და, ნუ რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი ტრავმა, რომელიც ჩვენამდეც მოვიდა ეს ისტორია, მაგრამ საკმაოდ მტკივნეულია და საკმაოდ ტრაგიკულია ეს ყველაფერი. 1992 წელს მამა სამხედრო რაზმის ხელმძღვანელი იყო. ძალიან რთული წლები იყო და რამდენადაც ვიცი, მამა თქვენს მას, მამუკა, ზუსტად ისე წვრთნიდა, როგორც რაზმის სხვა წევრებს. მამას ყოველთვის გვერდით ყავდა მამუკა და მაქსიმალურად ცდილობდა, რომ მისთვის გადაეცა ის ისტორია, რაც ჩვენ ოჯახს გადახდა თავს და მაქსიმალურად მოემზადებინა ის მომავლისთვის და სამწუხაროდ ეს მომავალი არ იყო ყოველთვის მხიარული, არ იყო ყოველთვის ბედნიერი. სამწუხაროდ ეს მომავალი იყო ყოველთვის ბრძოლასთან დაკავშირებული და ეს ბრძოლა ყოველთვის იყო რუსეთის იმპერიასთან. და ნუ მამა გვამზადებდა, მეც მასწავლიდა რაღაცებს, მაგრამ ნუ ნაკლებად, იმიტომ რომ გოგო ვიყავი და იმხელ არ იყო ყოველ შემთხვევაში მიზანშეწონილი მისთვის, რომ ჩემთვის რაღაცა ესეთ სამხედრო ხელოვნება ესწავლა. მაგრამ მამუკაში ძალიან დიდი ინვესტიცია ჩადო მამამ და ძალიან კარგად ასწავლა სამხედრო ხელოვნება. მიუხედავად იმისა, რომ მამუკა საკმაოდ პატარა იყო, ახლა 14 წლის იყო მამუკა, როდესაც უკვე ძალიან კარგი, ძალიან ესეთი პროფესიული სამხედრო განათლება, წვრთნა მიიღო. მიუხედავად დედაჩემის დიდი პროტესტისა, 14 წლის ასაკში მამუკა უკვე იყო პროფესიონალი ჯარისკაცი. და მამას ყოველთვის ჰქონდა პრინციპი, რომ არ განესხვავებინა შვილები სხვა ჯარისკაცებისგან. შესაბამისად, ანალოგიურად იზრდებოდა მამუკა იმ სამხედრო გარემოში, როგორც ნებისმიერი სხვა ჯარისკაცი. მამა ზოგადად იყო ძალიან პრინციპული და რუსეთის იმპერიისთვის არასასურველი ადამიანი. რა თქმა უნდა, უამრავი ღირებულება, რომელიც მეც და ჩემ ძმასაც დღეს გვაქვს, ეს არის მამის და დედის დამსახურება, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ფრაზა იყო მამაჩემის, ილიას სიტყვები: ჩემი მსაჯული, ჩემი ტვინია და ის პატარა ღმერთი, რომელსაც სინდისი ქვია. და მთელი ცხოვრება ესე იცხოვრა. ის პატარა ღმერთი, რომელსაც სინდისი ქვია, იყო მამაჩემის თანდევი და ვერასოდეს და არასოდეს არ გადაუხვია. ყველაფერი მატერიალური საბედნიეროდ არ არის ღირებული ამ სოფლიოში, მაგრამ ყველაფერი ის, რაც სულიერებას, ის ფარცეულია რეალურად. ეს არის ის, რაც უნდოდა ადამიანს, რომ ჩვენში ჩაენერგა და, ნუ მე ვფიქრობ, რომ რაღაც წარმატებას მიაღწია. ნამდვილად, როდესაც მისი შვილი, თქვენი ძმა, 14 წლის მამუკა გაიპარა ომში საბრძოლველად, როგორ გაიგეთ თქვენ ეს ამბავი? მამუკა
ძალიან პატარა იყო, 14 წლის დღეს რო ვფიქრობ, ბავშვი არის. რა თქმა უნდა. Მაგრამ ამ ვერაიტანა ის უსამართლობა, რასაც უყურებდა, ამიტომ რომ ზუსტად ეს პერიოდი იყო, როდესაც აფხაზეთიდან ძალიან ბევრი ადამიანი, გარდაცვლილი ადამიანი ჩამოასვენეს და ამან ძალიან მტკივნეულად, ძალიან დიდი ტრაგედია იყო ქვეყნისთვის და ძალიან დიდი ტრაგედია იყო ჩვენი ოჯახისთვის, იმიტომ რომ ბევრი ჩვენი მეგობარი და ოჯახის წევრი იყო სამწუხაროდ მსხვერპლი და მამუკაზე ამან რა თქმა უნდა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ერთ-ერთი მოტივატორი იმისთვის, რომ მამუკა გაგვეპარა ერთხელ, ერთ მშვენიერ დღეს გავიგეთ, რომ მამუკა წასულია. არ ვიცოდით სად იყო, დედაჩემმა რა თქმა უნდა სასწრაფოდ მამაჩემს შეატყობინა, რომ მამუკა წასული იყო. მამაჩემი კონტის ხაზია, სხვადასხვა ბატალიონში იყვნენ, კი მამუკა სხვა ბატალიონს გაყვა. მამაჩემმა აღმოაჩინა, რა თქმა უნდა იპოვა სადაც იყო და გადაიყვანა თავისთან. ეგონა, რომ მის გვერდით რო იქნებოდა, იქნებოდა ბევრად უსაფრთხოდ, ვიდრე სხვა ბატალიონში, მაგრამ ნუ სამწუხაროდ მოხდა ის, რაც მოხდა და ეს ბატალიონი ჩავარდა ტყვედ. ხო, რამდენადაც ვიცი, სოხუმის დაცემამდე რამდენიმე დღით ადრე მოხდა ეს, ხომ? როდესაც მამა თქვენი ოჯახს იცავდა, რომელსაც ძალიან ბევრი ცირეწლოვანი შვილები ყავდათ, ხო? რამდენადაც ვიცი მე ეს ისტორია და ნუ ხშირად მამასაც და მამუკასაც არ უყვარს ამის გახსენება, იმიტომ რომ ნუ წარმოვიდგენია, ეს არის ძალიან ტრაგიკული და ძალიან რთულია იმის გახსენება, რაც იყო ასეთი მძიმე ფაქტი. სოხუმესე იყო ოჯახი, რომელსაც ყავდა მცირეწლოვანი ბავშვები, როდესაც ეს ტერიტორია მოექცა ალყაში, ქალბატონი, რომელიც მეუღლე ამ სოხუმესის დირექტორის, უნდა გასულიყო ტერიტორიიდან მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად და ის დააკავეს ბოევიკებმა, ასე ვთქვათ, რომლებიც აფხაზების მხარეს იბრძოდნენ და ეს ქალბატონი გამოუშვეს მამაჩემთან და უთხრეს, რომ თუ ის არ ჩაბარდებოდა ტყვედ და მისი რაზმი ამ ბავშვებს, ამ ოჯახს დახვრეტდნენ და უძიმესი გადაწყვეტილების მიღება მოუწია მამაჩემს მაშინ და იმისათვის, რომ ეს ბავშვები გადაერჩინათ, მან ნიარაღი დადო და ჩაბარდა ტყვედ. და გუდაუთის ციხეში გადაიყვანეს შემდეგ მამა. მეორე დღეს გადაიყვანეს, კი, ჩემი ძმაც გადაიყვანეს გუდაუთის ციხეში, სადაც სამწუხაროდ წამების მსხვერპლიც იყო ორივე ყველა რაზმის წევრი. განსაკუთრებული აგრესია მამუკას მიმართ ჰქონდათ, იმიტომ რომ 14 მაშინ 11-ს, როდესაც გაიგეს, რომ ეს 14 წლის ბავშვი იყო და იბრძოდა, ეს აგრესია ძირითადად წამოვიდა მამუკაზე და საკმაოდ ცოტა ბრუტალური წამება ხორციელდებოდა მათზე. თუმცა მამა დიდხანს იყო ტყვეობაში, საბედნიეროდ ძმა უფრო ადრე დაბრუნდა თქვენთან, ხო მამა? მამუკა 3 თვე იყო ტყვეობაში. საკმაოდ დიდხანს. საკმაოდ დიდი ხანი იყო, ახლა ბავშვისთვის მეტუმეტეს ეს უძიმესი ტრაგედია არის, მაგრამ მამუკა მამას გაუძლო და 3 თვის თავზე ქართულ მხარეს ყავდა ერთ-ერთი აფხაზი ჩინოვნიკის შვილი, 16 წლის შვილი, ტყვე დაყვანილი და მოხდა მათი გაცვლა. როდესაც დედამ გაიგო, რომ შვილი იყო ტყვეობაში, მეუღლეს რომ თავი დავანებოთ, არ გასჩენია აგრესია მეუღლის მიმართ? არა. იმის გამო, რომ მის კვალს მიყვებოდა, მიუხედავად იმისა, რომ სახარბიელო კვალს მიყვებოდა. ეცით რა არის დედაჩემი? რაღაც მომენტში ბევრად უფრო მებრძოლია, ვიდრე წარმომედგინა და მისთვის იყო რაღაცა, ვიცი რა, სიამაყის ნიშნებს ვხედავდი, რომ მან გაზარდა ისეთი ადამიანი, რომელიც ქვეყნის სადარაჯოზე ოჯახისთვის იყო კარგი შვილი, ქვეყნისთვის იყო კარგი შვილი და აი ამ სიამაყეს მე დედაჩემის თვალში ვხედავდი ძალიან ხშირად დღემდე. და ყოველთვის ვეუბნები, რომ შენ მამუკა უფრო გიყვარს ვიდრე მე. ეს ეჭვიანობა დღემდე გამომკვა. ბავშვობაში როგორ იყო? ერთი წელი ყოფილა თქვენ შორის განსხვავება? ერთი წელია განსხვავება, მაგრამ მამუკა უფრო უყვარს. ორივე ძალიან ბევრს იბრძვით. ვიბრძვით და მე ვფიქრობ, რომ
ის ღირებულებები, რაც ჩვენში ჩადდეს ჩვენმა მშობლებმა, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად აისახა და ამას უკვე ჩვენ აწი უკვე ჩვენ შულებს გადავცემთ. ყოველთვის პრინციპული იყო ჩემთვისაც და ჩემი ოჯახისთვისაც, რომ მხოლოდ საკუთარ კეთილ დღეობაზე კი არ უნდა იზრუნო, ამით ვერ გახდები ბედნიერი. Unda izruno sheni kveqnis ketil dgheobaze da sheni khalkhis ketil dgheobaze da es bevrat upro did bednierebas da sikharuls ganiçebs da kmaqopilebas akherxebt rom aseti kveqnis siqvaruli tken shvilebshi chadot chemtvis zalem nishnelovania ro chvenma shvilebma chemats mamukas shvilebma tsitsodnen chveni tsarsuli chveni ojakhis tsarsuli ratkma unda მიმდინარე ბრძოლა და მოვამზადოთ იმ მომავლისთვის, რაც სამწუხაროდ დღევანდელი გადმოსახედიდან მაინც ბრძოლას უკავშირდება. ფიქრობთ, რომ მათ მომავალში ჯერ კიდევ ბრძოლის ეტაპზე ვიქნებით? ჩვენ მოგვიწევს, რომ ჩვენც და ჩვენ შვილებსაც მოუწევთ, რომ იბრძოლონ. ნონა, რამდენადაც ვიცი, გინდოდათ, რომ მხატვარი ყოფილიყავით? ვაიმე, ძალიან მინდოდა, მაგრამ რადიკალურად საპირისპირო მიმართულება ერჩიეთ. რამდენადაც ვიცი, მამის გავლენა აქაც იყო? კი, ბავშვობიდან მიყვარდა ხატვა, მეტყვი რაღაცა ემოციებს, უფრო ინტროვერტი ვიყავი ბავშვობიდან და ამ ემოციებს უფრო გადმოცემდი ნახატებში და ეს იყო რაღაცა ის სამყარო, რომელიც კომფორტული იყო ჩემთვის და რაღაცა მომენტში გადავწყვიტე, რომ მინდოდა, რომ ბავშვობაში ხო მინდოდა, რომ ხატვარი გამოსულიყავი და სამხატვრო აკადემიაში მიმიყვანა მამაჩემმა, მაგრამ ნუ იმ პერიოდში პრაგმატიზმა ძლია ჩვენს ოჯახის წევრებს და გადაწყვეტეს, რომ ეს მხატვრობა ახლა ძალიან კარგი ჰობია, მაგრამ მრეწველობის ბართვის მიმართულება, ვიცი, რომ მამის რჩევით აირჩიეთ. მამაჩემს უნდოდა, რომ აუცილებლად უცხო ენები გვესწავლა და გვესწავლა ენას ფლობთ დღეს. 6. 6. როდის მოასწარით ეს დღემდე, ან ვითარებთ და ამრავლებთ ამ ენების ცოდნას, თუ სულ ხმა ბავშვობიდან მოდის? არა, ბავშვობაში მხოლოდ რუსული ვისწავლე. ტრის ენა. ხომ, ტრის ენა. და ეს იყო ერთადერთი უცხო ენა, რომელსაც კარგად ვფლობდი. მაშინ, როდესაც უნივერსიტეტში შესვლის პერიოდი მოვიდა, მამას უნდა აუცილებლად, რომ გვესწავლა უცხო ენაზე და ერთადერთი უნივერსიტეტი, რომელიც ზუსტად იმ წელს დაარსდა, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი და ამ უნივერსიტეტმა მოგცა რეალურად საშუალება, რომ საგანი, არა მხოლოდ ენა შეგვესწავლა, ანუ პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ენა იყო და მერე უკვე საგანი და მთლიანად ახლა ბიზნეს ადმინისტრირება, ეკონომიკა და ბიზნეს ადმინისტრირება ინგლისურ ენაზე შევისწავლეთ და ნუ პარალელურად ძალიან ბევრი თურქი თანაკურსელიც ყავდა და ამის საშუალებას ენას ვითვისებ ძალიან მალე, მაშინ როდესაც ჩემს გარშემო ხალხი ლაპარაკობს ამ ენაზე. ანუ შემიძლია 2-3 თვეში ენა ვისწავლო სასაუბრო ენა, რა თქმა უნდა, და ნუ მერე გრამატიკას დავაწევ ხოლმე. და ინგლისურიც და თურქულიც ავითვისე ძალიან მალე. მე ყოველთვის ვცდილობდი, რომ ჩემი კომფორტის ზონიდან გამოსულიყავი. ყველაზე მტკივნეულად როდის გახსენდებათ ამ ზონიდან გამოსვლა? ყველაზე მტკივნეულად იყო ერთხელ უნივერსიტეტში, როდესაც თხოვეს, რომ მივსულიყავ, იმიტომ რომ რაღაც ღონისძიება ტარდება და ნუ მე ჩავთვალე, რომ რაღაც უნდა დაუჯდე სტუდენტებთან ერთად და უსმინო რა ხდება. მივედი ამ ღონისძიებაზე, მომაჩერჩეს მიკროფონი, გაიხსნა ფარდა და დავდექი სცენაზე. უკვე გასვლის წინ, სანამ ფარდებს გახსნიან, მითხრეს, რომ მოკლედ შენ მიყავს დღევანდელი ღონისძიებაო და ეს იყო ჩემთვის სრული შოკი, მაგრამ მიუღედავად ამს უყოლაფსა რაღაცა მობილიზებას ვახდენ ხოლმე ჩემი თავის, მაშინ როდესაც მაქვს ესეთ შოკური მდგომარეობა და ვერასოდეს ვერავინ ვერ მამჩნევს, რომ ვარ საკმაოდ ცეთი დაძაბული. და ამის მერე დაიწყო უკვე თქვენი საერთაშორისო განათლება. ამის მერე ცოტა ხანი მომიწია საქართველოს, ანუ დავამთავრე უნივერსიტეტი. ეუთო სადამკვირვებლო მისიაში. და ეუთო სადამკვირვებლო მისიაში დავიწყე მუშაობა, მაშინ ჯერ კიდე ეუთო იყო საქართველოში. ზოგადად ოცნებობდით, ხო, რომ ყოფილიყავით დიპლომატი? მომწონდა ეს სამყარო, იმიტომ რომ რაღაცა აი საოცრებების სამყარო იყო ჩემთვის და იყო რაღაცა ესეთი ელეგანტური დახვეწილი სამყარო, რომლის ნაწილიც მინდოდა, რომ ყოველთვის ყოფილიყავი. ბაკალავრის მერე მაინც ვცდილობ, რომ ჩამოყალიბდე რეალურად რა მიმართულება გინდა, იმიტომ რომ ნუ აი ბაკალავრის მერე რეალურად შენ პროფესიას ეუფლები.
და ლონდონის დიპლომატიური აკადემია ალბათ სწორად აი ახდენილი ოცნება იყო სურვილი ერთ-ერთი. წარმოუდგენელი იყო რეალურად, მე როდესაც წერდი განაცხადს, ნუ ვფიქრობდი რომ არ არსებობს, მე რომ აქვიმე მიიღოს. Ну აი წარმოუდგენელია ჩემთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული დიპლომატიური აკადემია არის და აქ არავინ არ მიიღებს ხა საქართველოდან ვინ მიიღებს დიპლომატიურ აკადემიაში ლონდონში და ერთ მშვენიერ დღეს ჩამომევიდა წერილი და ნუ როგორც მორი უამრავი წერილი მომდიოდა სადაც ძალიან წუხვართ მაგრამ ამ სემესტრში ჩვენ ვერ მიიღებთ და გავხსენდი ახლა ეს წერილი იმისათვის რომ ორიგი უარი წავიკითხო და ჩავიკითხე ეს წერილი ბოლომდე და ნუ ხედავ რომ არ არის უარი. ვერ აღვიქვი ახლა რომ რეალურად ჩავირიცხე ამ უნივერსიტეტში და ჩავირიცხე ანუ სრული ანაზღაურებით მთლიანად სკოლარშიპი მოვიპოვე. და მამაჩემი იყო მე-9-ცაზე, გაგიჟდა რომ მე ახლა ლონდონში წავალ და მისი ოცნება ახდა. და ამ დროს მე მივხვდი რომ არცერთ არ მინდა წასვლა. ხო და აი ზუსტად ეს მომენტი იყო რომ მამაჩემმა მითხრა რომ ურთულესი პერიოდია ახლა შენთვის, მაგრამ შენ უნდა ისწავლო არჩევანის გაკეთება. მე მესმის, რომ ძალიან კარგია, მეც მინდა რომ ჩვენთან იყო, მეც მინდა რომ ყოველდღე გიყურო, მაგრამ ეს არის ის ნაბიჯი, რომელიც შენ თვითონ უნდა გადადგა და გადაწყვიტო რეალურად რა გინდა ცხოვრებაში. Ну მარტო არსა და ყოფილვარ მანამდე და მაინც 23 წლის ვარ. მეთქი როგორ მოვწყდე ახლა ოჯახს და როგორ წავიდე ქვეყანაში, რომელსაც არ ვიცნობ არავის, არ ვიცნობ ენას შევძლებ თუ არა, რომ ისეთივე კომუნიკაცია მქონდეს როგორ და მე ვხვდი რომ აი ამ კომფორტ ზონიდან უნდა გამოვიდე და გამოვედი ამ კომფორტ ზონიდან და წავედი პირველი ორი კვირა რეალურად არავის არ იცნობ, მაგრამ სწავლა მეწყება ორი კვირის შემდგომ და ხარ მარტო, არავის არ იცნობ, ქალაქს არ იცნობ და ვიყავი ძალიან დაბნეული. მაშინ ინტერნეტი ძარ იყო, ისე განვითარებული კომუნიკაცია გქონდეს ოჯახთან ყოველდღიურად. Ну ქუჩაში გავიდოდი, გავისეირნებდი, მოვიდოდი ისევ სახლში და ნუ რაღაც წიგს წავიკითხავდი, რაღაც ფილმს უყურებდი და ორი კვირის თავზე მივხვდი რომ მინდა სახლში. ძალიან ბევრი ვიტირე, დაურეკე ჩემს ოჯახს და ვეუბნები რომ მე მივიღე გადაწყვეტილება და ვბრუნდები. Ну, საბოლოო ჯამში დამარწმუნეს ჩემებმა, რომ არ უნდა დაუბრუნებულიყავი არსად და თქვენი დარწმუნება შესაძლებელია ზოგადად. ძალიან სერიოზული არგუმენტები უნდა გქონდეთ, რომ დამარწმუნოთ. მაშინაც კი შეგეწინააღმდეგებით, მაგრამ ნუ რაღაც მომენტში თუ დავინახე, რომ საღი აზრი დომინირებს, მაგ შემთხვევაში შეიძლება დაგნებდეთ, მაგრამ იშვიათად. ამ დიპლომატიურ აკადემიას ფილიალი, ასე კამპუსი ქონდა პარიზში. პარიზში კი. და თქვენ ბოლოს სემესტრი იქ ისწავლეთ უკვე. ყოველთვის მხიბლავდა ფრანგული ენა და ფრანგული კულტურა. Ну, дипломатиастан чемთვის უფრო ასოცირდება საფრანგეთი, ვიდრე англосаксонური კულტურა. ეხლა дипломатия იყო ყოველთვის ფრანგული ჩემთვის და როდესაც მითხრეს რომ თუ გაქვს სურვილი რომ გადახვიდე პარიზში და ბოლო სემესტრი პარიზში დაასრულო, რა თქმა უნდა, ერთი წამით არ მიფიქრია და ზუსტად ორ დღეში პარიზში გადმოსახლდი. სიგიჟემდე მიყვარს პარიზი, ულამაზესი ქალაქია. უბრალოდ ჩემი ინგლისურით არავინ არ პასუხობდა. გავბრაზდი. გავბრაზდი. გადავწყვიტე რომ ენა მესწავლა. და ვისწავლე ეს ენა იმდენად სწრაფად და კარგად ვისწავლე რომ როდესაც მაგისტრატურა ლონდონის დიპლომატიურ აკადემიაში დავასრულე, უკვე იმდენად კარგად შემეძლო ფრანგულ ენაზე საუბარიც, წერაც, ზოგადად კომუნიკაციაც, რომ სორბონის უნივერსიტეტში შევიტანე განაცხადი და მე აღმოჩნდა, ჩემი მეგობრები მე უნდებოდნენ ფრანგი მეგობრები, რომ წლებია ემზადებოდნენ იმისათვის, რომ წლებია ემზადებიან, რომ სორბონში მოხვდნენ და პირველივე ძალიან დიდია ეს კონკურენცია. მით უფრო რომ სწავლა უფასო არამდენადაც. სწავლა სიმბოლურია, მაგრამ კონკურსი არის უდიდესი, ანუ საკმაოდ რთულია სორბონის უნივერსიტეტში მოხვედრა. ზოგადად ერთი და იგივე უნივერსიტეტის ორ კამპუსში, ორ ფილიალში რომ სწავლოდით, ალბათ ამით ყველაფერი ნათელია, რომ სორბონში გადაწყვეტეთ სწავლის გაგრძელება. ხო, იმიტომ რომ მინდოდა მეკითხა, რომ რა განსხვავება იყო და სად უფრო კომფორტულად გრძნობდით თავს. მე მქონდა საშუალება რომ შემედარებინა ინგლისური განათლების სისტემა, ფრანგული განათლების სისტემა და შემდგომში უკვე ამერიკული განათლების სისტემა. ძალიან განსხვავდება, მეთოდოლოგია ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან და ის რა, ნუ ენის გარდა
ძალიან ბევრ ელემენტს კულტურის ელემენტსი თვითონ. რომელი უფრო ახლოს იყო თქვენს? ფრანგული. ახლა მინდა თქვენს ნაშრომს მიუბრუნდეს სადისერტაციო თემას, როდესაც რადიკალური ისლამის გავრცელება ჩრდილოეთ კავკასიაში წერდით და სწორედ ამ დროს გაიცანით ის ცნობილი ჟურნალისტი, ყველასთვის ცნობილი ანა პალიტკოსკაია, ხო? რომელიც ამ კვლევებიდან სულ მალე მოკლეს. როდესაც დიპლომატიის სწავლა გადავწყვიტე, რამდენიმე მიმართულება იყო, იყო რა თქმა უნდა, ახლა ევროკავშირი, ევროკავშირის სტრუქტურები და ასე შემდეგ და ნუ არჩევანი იყო დიპლომატია ისლამში და ეს უბრალოდ ის პერიოდია, როდესაც 11 სექტემბერი ამერიკაში ახალი მომხდარია და უდიდეს ტრაგედია არის მსოფლიოსთვის ეს ყველაფერი და ნუ მაშინ მივხვდი, რომ ძალიან ბევრი სპეციალისტი ამ მიმართულებით, ანუ კონკრეტულად აი ამ მიმართულებით არ ყავს არც ჩვენ და არც დასავლეთს და დავითში ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური ფრთა, რომელიც კავკასიაში საკმაოდ გავრცელებული იყო იმ პერიოდში, სწორედ იწყებდა გავრცელებას, ვაჰაბიზმი იყო და ჩრდილოეთ კავკასიაში საკმაოდ მოდებული იყო ვაჰაბიზმი და ჩემი კვლევის დირექტორი იყო ესეთი ძალიან ცნობილი ფრანგი პროფესორი და მკვლევარიც, რომელიც ძალიან კარგად იცნობდა ასევე ანა პოლიტკოვსკაიას, რომელიც იმ პერიოდში ზუსტად ჩეჩნეთის პირველ და მეორე ომს იკვლევდა და ბევრი უამრავი წიგნი ჰქონდა, უამრავი მასალა ჰქონდა და მან გამაცნო ანა პოლიტკოვსკაია ერთ-ერთ ღონისძიებაზე და ანა ძალიან ესეთი აქტიურად ჩაერთო ჩემს დისერტაციაში და ძალიან ბევრ რაღაცაში მეხმარებოდა და მე მახსოვს, რომ პარიზში იყო ჩამოსული სულ ცოტა ხნით ადრე, სანამ რუსეთში დაბრუნდებოდა და ნუ მე ვიცით, რომ სადარბაზოსთან ეს ადამიანი მოკლეს. Ну საუბრების გარდა და ინფორმაციის გარდა, რომელსაც მეხმარებოდა მაქსიმალურად, რომ მე ეს დისერტაცია კარგად დამეწერა, თვითონ ამ ადამიანმა ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა, იმიტომ რომ ახლა ეს ქალი იყო მებრძოლი, რასაც რეალურად მებრძოლს ვეძახი, იმიტომ რომ იცოდა რამ ხელა საშიშროება ელოდებოდა და მაინც ბოლომდე მიიყვანა თავისი საქმე და იყო ძალიან პრინციპული ქალი. და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი მაგალითი ცხოვრებაში. არ მხოლოდ ამ შემთხვევაში სარისკო საქმეებზე მიდიხართ, სარისკო საქმეებზე მუშაობთ, არასდროს არის თქვენთვის დაბრკოლება. რაღაცა ცხოვრება საინტერესოს ხდის, ახლა რისკების გარეშე ცხოვრება, არ ვიცი. უკან არასდროს იხევთ. ეს რა არის, უნდა გაზომო რეალურად შენი შესაძლებლობები და ბრმად ხლა ის რომ აუცილებელია, აუცილებლად რისკია და აუცილებლად მე ამ რისკში თავი უნდა შევყო, ესეთი თემა, ანუ არა. მაგრამ თუ ხედავ, რომ ეს არის ისეთი პრინციპული საკითხი, რომელიც არ უნდა დავთმო და რომელიც რეალურად შეცვლის ძალიან ბევრ რაღაცას, არა მხოლოდ ჩემ ცხოვრებაში, სხვა ადამიანების ცხოვრებაში, აი მაშინ ხდები საშინელად ჯიუტი და მაშინ დაბრკოლება უკვე ჩემთვის არის პირიქით მოტივაცია ალბათ. ხო. როდესაც ჰარვარდის უნივერსიტეტში აღმოჩნდით, აი ეს როგორ მოხდა? სორბონის უნივერსიტეტში სადოქტოროზე, როდესაც სწავლობდი, წერდი დისერტაციას რუსეთის იმპერიის მეთოდებზე, როგორ შემოდიო, როგორ იპყრობდა სახელმწიფოებს. ეს მასალა იყო ჰარვარდის უნივერსიტეტში და შესაბამისად სორბონის უნივერსიტეტმა შემომთავაზა, თუ მაინტერესებდა, რომ კვლევები გამეგრძელებინა და გამომეყენებინა ჰარვარდის უნივერსიტეტში და ნუ პარალელურად რა თქმა უნდა ბიბლიოთეკა კიდე უფრო შთამბეჭდავი, ძალიან შთამბეჭდავი, იმიტომ რომ იქ ნახე ქართული წიგნები ქართულ ენაზე, რომელიც ძველესი, უძვირფასესი და აი რაღაც ვეფერებოდი ამ წიგნებს, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც ჩვენი ისტორიის ნაწილი, რომელიც საქართველოში არ არის, მაგრამ აქ იგინახება. უძვირფასად მაინტერესებს, ნონა, დაგითვლიათ რამდენი დიპლომი გაქვთ? სამ ქვეყანაში ვისწავლე პრინციპულად, ანუ ინგლისში, საფრანგეთში და ამერიკაში, მაგრამ 2005 წელს საქართველოს პრეზიდენტისგან მიიღეთ მიწვევა. ჩემთვის პრინციპულია, რომ კი არ ვიცხოვრო კარგად იმ ქვეყანაში, სადაც ყველაფერი კარგად არის. ის რაც იქ კარგია, მინდა რომ ვისწავლო და ჩამოვიტანო და ჩემ ქვეყანაში შევქმნა ისეთივე გარემო, რაც არის იქ. იმიტომ რომ მე არ მინდა რომ აქედან ხალხი მიდიოდეს, მე არ მინდა რომ აქედან ხალხი გარბოდეს და საქართველოსში მომავალს ვერ ხედავდნენ, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას აქვს აბსოლუტურად ყველა მონაცემები იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ წარმატებული ქვეყანა და ჩვენ შევძლოთ
იმ კეთილდღეობის შექმნა არა ინდივიდუალურად რამოდენიმე ადამიანისთვის და რომელიღაცა კონკრეტული კლანისთვის, ქვეყნის მოსახლეობისთვის. და მე ვერ უყურებ მშვიდად, მე ვერ უყურებ ცრემლის გარეშე და ტკივილის გარეშე იმ პრობლემებს, იმ სიდუხჭირეს, რაც საქართველოში გვაქვს დღეს. იმიტომ რომ ის ადამიანი, რომელიც ის მოხუცი, რომელსაც მე ვხედავ ქუჩაში და არის ხელგაშვერილი, ჩემთვის არის უდიდესი ტკივილი, ანუ პერსონალურად უდიდესი ტკივილია. იმიტომ რომ იმ ადამიანმა მთელი ცხოვრება იშრომა და ეშრომა არ დაუფასდა და დღეს უწევს, რომ ქუჩაში ხელგაშვერილი იჯდეს. აი ეს არის ჩემი მოტივატორი, რატომ ვარ მე დღეს პოლიტიკაში. მაშინ გაიცანეთ მიხეილ სააკაშვილი? 2005-ში გავიცანე, სანამ ჰარვარდში წავიდოდი. და როგორი დამოკიდებულება გაგიშთათ მაშინ მის მიმართ? რა იფიქრეთ მასზე? დავინახე რწმენა, დავინახე ენერგია, დავინახე ეს რაღაცა ჟინი, რომ უნდა რომ ამ ქვეყნისგან წარმატება შექმნას. თუ ეს შინაგანი რწმენა არ აგაქვს, ძალიან რთულია რომ ამისთან საქმეს მოკიდო ხელი და ამისთან სირთულეები გადალახო, როდესაც იცი რომ უდიდეს სიბოროტეს, უდიდეს კორუფციას უნდა დაეჭიდო, უდიდეს კრიმინალს უნდა დაეჭიდო და ეს ყველაფერი რაღაცა მომენტში უნდა გადატეხო და ამისათვის გჭირდება შინაგანი სიძლიერე, რწმენა იმაში, რასაც აკეთებ და ქვეყნის სიყვარული. აი იმ პერიოდში დავინახე, რომ ჩვენს ქვეყანას აქვს მომავალი, რომ საქართველოს შეუძლია გახდეს წარმატებული ქვეყანა და რეალურად რაც მე უკვე ვნახეთ, იყო ის, რომ ამ ადამიანმა შეძლო და მიაღწია. ეს იყო ის პოლიტიკური ნება, ის პოლიტიკური ჟინი, რაც აღმოჩნდა გარდამტეხი ქვეყნის ისტორიაში. რატომ ნაციონალური მოძრაობა, ნონა? ძალიან ბევრს ვაკრიტიკებ, მე ვაკრიტიკებდი და ვაკრიტიკებ დღესაც ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ მიღწევებთან ერთად იყო ძალიან ბევრი შეცდომა. მაგრამ რაც განასხვავებს ამ პარტიას სხვა პარტიებისგან არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ვაღიაროთ ის პრობლემები, რაც ჰქონდა. მიუხედავად უდიდესი მიღწევებისა, პარალელურად იყო საკმაოდ მძიმე შეცდომები და პოლიტიკური ფასი ამ პარტიამ გადაიხადა და მიუხედავად ამისა დარჩა ერთ-ერთ უდიდეს ოპოზიციურ პარტიად. ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდში ქვეყანა რეალურად გახდა სამაგალითო. სიამაყეს განვიცდიდი, როდესაც ვიძახდი, რომ მე ვარ საქართველოდან, იმიტომ რომ სოფლიოში ყველა მიცოდა უკვე, რომ არსებობს ესეთი ქვეყანა, რომელიც არის, რომელსაც ქვია საქართველო, რომელშიც მოხდა მშვიდობიანი რევოლუცია და რომლის სახელსაც უკავშირდებოდა არანორმალური რეფორმები. აი ამ მოკლე ვადაში ამისთან ისტორიული ცვლილებების განხორციელება შეუძლია მხოლოდ იმისთან ადამიანებს, ვისაც რეალურად ქვეყნის წინსვლის სტრატეგიული ხედვა აქვს. დღეს რა არის მთავარი პრიორიტეტი თქვენთვის? ჩვენთვის, ჩემთვის და პარტიისთვისაც პროდასავლური გზა არის ერთადერთი მომავალი, რომელსაც საქართველოსთვის ხედავთ. იმიტომ რომ ის ღირებულებები, რომელიც დემოკრატიულმა სამყარომ შექმნა ორგანულად, შინაგანად ჩვენია და საკმაოდ რთული გზა გვაქვს გასავლელი, იმიტომ რომ არც ერთ დემოკრატიას არ გაუვლია მარტივი გზა. ამ გზას გადის საქართველოც და უამრავი კრიტიკის მიუხედავად ჩვენ მივდივართ საკმაოდ სწრაფი ნაბიჯებით. ოპოზიციის ყველაზე დიდ სისუსტედ რა მიკაჩნიათ დღეს? ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული, რაც არის ჩემთვის, არის ის, რომ თანმიმდევრულები არა ვართ ძალიან ბევრ საკითხებში. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქონდეს საერთო სტრატეგია, სწორი ხედვა და ამას რაღაცა მომენტებში შეიძლება რაღაც გადაცდომები იყოს, მაგრამ ამ ხას არ უნდა გადაუხვიოთ. მაგიდაზე რატომ ახვედით? სხვანაირად რატომ ვერ გამოხატეთ პროტესტი? სამწუხაროდ გამოხატვის ნებისმიერი ფორმა, რომელიც შეიძლება არ იყოს ყოველთვის ესთეტიკურად სასიამოვნო სანახავი, იმ მომენტისთვის ჩვენ ვაპროტესტებდით რეალურად იმ აგრესიას, რომელიც მთავრობის უმაღლესი ტრიბუნებიდან ისმოდა და მოწოდებებს ამ დაპირისპირებისკენ და
ჩემთვის სრულიად მიუღებელი იყო, როდესაც ცდილობ, რომ რაღაცა სახის ჩუმი პროტესტი ჰქონდა და ამ მომენტში ჩვენი ჩუმ პროტესტის დროსაც კი ცდილობენ, რომ შენი ნეიტრალიზება მოახდინონ და გაგიყვანონ დარბაზიდან, გაგათრიონ დარბაზიდან. Da, ეს ის მომენტი იყო, როდესაც ჩემთვის არის სრულიად მიუღებელი, როდესაც მე რაღაცას ვაპროტესტებ და ვიღაცა ცდილობს რომ გამაჩუმოს, ვერ გამაჩუმებს. Ვინ ჩამოგიყვანათ მას შემაგედიდან? ირაკლი ზარქუამ ჩამომიყვანა, უკნიდან მომეპარა და ჩამომიყვანა მაგიდიდან და ნუ ეს სრული საოცრება იყო საერთოდ, იმიტომ რომ არსებობს პროტესტის ის ფორმა, რომელიც როდესაც არავის არაფერს არ უშავებ და გინდა მაგიდაზე იდე კი, გინდა სკამზე იდე კი, გინდა ტრიბუნაზე, ეს არის ის ხმა, რომელიც მე მინდა რომ მივაწვდინო საზოგადოებას და გავაგებინო. Და ამ შემთხვევაში მოდის ეს ადამიანი და ცდილობს რომ მე გამაჩუმოს და ეხლა ეს ამ ჩემი მაგიდიდან ჩამოყვანა იყო ეს გაჩუმების ერთ-ერთი ფორმა. სრულიად წარმოუდგენელია ჩემთვის რომ ვიღაცა მაშინ მე როდესაც რაღაცას ვაპროტესტებ ამის თანასახით და ნებისმიერი სხვა სახით გამაჩუმოს. არსებობს თუ არა ადამიანი რომელიც ზურგს გიმაგრებთ. აი თუნდაც ესეთი პროტესტის გამოხატვის დროს ან როდესაც რაღაცა ძალიან ხმაურიანად გამოხატავთ. რა თქმა უნდა, ჩემი ოჯახი ყოველთვის ჩემ გვერდით არის, ყოველთვის. ჩემი მეუღლეც ბავშვებიც იყვნენ აღფრთოვანებულები, რომ აი მეუღლე, რომელიც წარმოშობით ფრანგია, თუმცა ბევრზე უფრო ქართველია, რამდენადაც ვიცი, ხო? კი, საქართველოში ვცხოვრობთ უკვე 15 წელია, ჩემ მეუღლეს ძალიან უყვარს საქართველო და ჩვენი არჩევანი იყო, რომ ჩვენ საქართველოში დარჩენილიყავით, ბავშვები აქ გაგვეზარდა და ორივე კულტურა გაეცნოთ მათ, რაც შეიძლება ახლოს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ორივე კულტურის მატარებელი ბავშვები ორივე კულტურას სათანადოდ იცნობენ და საქართველოში რა თქმა უნდა ქართული კულტურის ძალიან დიდი ნაწილი შეითვისეს და ჩემი მეუღლე ძალიან ცდილობს რომ ფრანგული კულტურის ნაწილიც კარგად გაიცნონ ბავშვებმა და აი ესეთი მულტიკულტურული ლილი და სესილი რამხელები არიან ახლა 12 და 10 ბაბუა სულ ცოტა ხნის წინ დაკარგეს თქვენ დაკარგეთ ცოტა ხნის წინ мама ალბათ ძალიან რთული იყო იმიტომ რომ საყდენი იყო თქვენთვის როგორ გადაიტანეთ ეს ყველაფერი ეს რა არის ადამიანში რაღაცა ფსიქოლოგიური მომენტია, რომ როდესაც ძალიან დიდ ტკივილს განიცდი, თვითონ მექანიზმი. ფსიქიკა გიკეტავს რეალობის აღქმას. და დღესაც კი რაღაცა უარყოფ თვითონ იმ ფაქტს, რომ ეს ადამიანი შენ ცხოვრებაში აღარ არის და რაღაცნაირად ეს გაძლევს საშუალებას, რომ გადაიტანო ეს ტკივილი. ცდილობ რომ არ ვიფიქრო, ცდილობ რომ მხოლოდ ის გავიხსენო, რაც კარგი იყო, რაც თბილი იყო და აი ეს მომენტი, რომ ეს ადამიანი შენთან ერთად აღარ არის ცხოვრებაში, რაღაცნაირად აღარ გაიხსენო, რომ აღარ არის. მოდით გადავიდეთ ახლა პოზიტიურ თემაზე და ბავშვებზე მომიყევით, რომლებიც არიან დარწმუნებული ვარ თქვენი ცხოვრების ყველაზე ნათელი წერტილი მეუღლესთან ერთად. კი, ბავშვები ძალიან დიდი სტიმულია, როდესაც ვასწავლი იმ ჩვენი ქვეყნის ისტორიას, რომ ძალიან კარგად იცოდნენ რა ისტორიის მატარებლები არიან, რა ისტორიის მატარებელია მათი გენი და ეს მე შემდგომში უკვე არ ვიცი ბავშვები რა მომავალში რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათთვის საქართველო იყოს ყოველთვის მათი ორგანული ნაწილი და ეს სიყვარული ქვეყნის სიყვარული და პატრიოტიზმი ჩაუნერგო. აი ეს პატრიოტიზმი სულ მესმის, მაგრამ აი ეს დრო გრჩებათ ყოველდღიური შვილებთან ურთიერთობისთვის. ცოტა, მაგრამ ვცდილობ რომ მაქსიმალურად გამოვიყენო იმისთვის რომ ბავშვებმა არ იგრძნონ რომ მე ხშირად არ ვარ სახლში. ამიტომ
რაღაცნაირად ძალიან თბილი და ახლო ურთიერთობა გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ვერ მხედავენ ხოლმე. მე ვიცი, რომ თქვენი მეუღლე არის ძალიან კარგი мама და ძალიან კარგი მეუღლე. მასზე მომიყევით. ჩემი მეუღლე არის ის საყდენი რეალურად, რაც მე მაძლიერებს და რაც მაძლევს საშუალებას, რომ ბრძოლა გავაგრძელო იმ სახით, როგორითაც ვაგრძელებ, იმიტომ რომ მუდმივი მხარდამჭერია თქვენი. მუდმივი და ყველანაირად, ყველა ფერში მიდგას გვერდით. ბავშვებისთვის არის იდეალური мама. რამდენი წელია უკვე ერთად ხართ? 15 წელი იქნება უკვე დაახლოებით. რთული არ ხართ ოჯახში? აი, მე ოჯახში ვარ სრული ანგელოზი. გართო? ასე ხელს არაკეთებს მაგიტებზე არაკი ხართ ხო? გიფიქრიათ, რომ შეიძლება საფრანგეთშიც გააგრძელოთ ცხოვრება, თუ დაფუძნებული ხართ უკვე საქართველოში? საქართველოში გვინდა, რომ დავრჩეთ, რაც შეიძლება მეტი. მაშინ, როდესაც ბავშვები გაიზრდებიან და არ ვიცი, რას გადაწყვეტენ, ეს უკვე მათი გადაწყვეტილება იქნება. შესაბამისად, ჩვენც უკვე საპენსიო ასაკი რომ მოგვივა, შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, სად გადავიდეთ. ასეთი მებრძოლი ქალი. ოჯახში ხართ მოსიყვარულე მეუღლე, დედა, აი შეგიძლიათ ეს იერსახე იცვალოთ? აი ეს მებრძოლი ადამიანი არის ის, ვისაც იცნობს საზოგადოება. ხა. ამის მიღმა ოჯახში მებრძოლა არ მჭირდება. ოჯახში მე ვარ ის ადამიანი, რაც ახერხებთ რომ მოდუნდეთ ბოლომდე და ყველაფრისგან განთავისუფლებული. ფსიქიკა ვერ გაუძლებს ამისთან დატვირთვას და ამისთან მძიმე პოლიტიკურ გარემოს მინდა გითხრათ. ყველაზე დიდ განტვირთვას ვისთან ახერხებთ? ბავშვებთან, მეუღლესთან. მეუღლეს ყველაფერს უზიარებთ? კი. გეგმებს წინასწარ უთანხმებთ? მხოლოდ მეუღლე არ არის, არის ძალიან კარგი მეგობარი, ძალიან კარგი მრჩეველი. და თვითონ ჩემ მეუღლე არის ბავშვთა ფსიქოლოგი და ძალიან ხშირად ვეკითხები ხოლმე რჩევებს. ზოგადად რჩევებს ხშირად ითვალისწინებთ? სულ რამოდენიმე ადამიანის. ვინ არიან ესეთი ადამიანები? Ну, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრები და სულ რამოდენიმე მეგობარი, რომლის აზრსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ და ყოველთვის ვცდილობ, რომ გაუზიარო ჩემი მოსაზრებები, მოვისმინო მათი შეხედულებები და მხოლოდ მას შემდეგ მივიღო ხოლმე გადაწყვეტილება. აი, ძლიერი ქალის იმიჯის მიღმა სისუსტე გახასიათებთ? ემოციური ხართ? მე მგონი ემოციური ყველა ქართველი ადამიანია. ეს რაღაც ეს შინაგანი დამახასიათებელი თვისებაა მხოლოდ ჩემი. გიტირიათ? ძალიან იშვიათად, ძალიან იშვიათად, ძირითადად მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ძალიან ახლო ადამიანი დავკარგებ. ცრემლები სისუსტეა თქვენთვის? არა, ცრემლები სისუსტე არ არის. ცრემლები არის ემოციის გამოხატვის საშუალება და რაღაც ტკივილის გადალახვის საშუალება. ეს სისუსტე არ არის. ზოგჯერ ალბათ ძალიან ფუფუნებაც არის, როდესაც შეგიძლია ეს გამოხატო. ჩემთვის ტირილი ფუფუნებაა. შვილებსაც ასე ზრდით? ჯერ პატარები არიან და ტირიან. რომელი გყავთ უფრო თვისებები? ორივეში ვხედავ ჩემს თავს, აი პერიოდულად ჩემს მეუღლეს ვხედავ ხოლმე პერიოდულად რაღაც ჩანაცვლეობით და რაღაც ასაკს უკავშირდება ხოლმე. ზოგჯერ ჩემს მეუღლეს ვხედავ ბავშვებში, მე რაღაცა პერიოდია და ჩემ თავს ვხედავ და ჩემ თავს რო ვხედავ რაღაც ძალიან არ მომწონს. ყველაზე მეტად რა არ მომწონს თქვენ თავს? სიჯიუტე. ყველაფერს რომ გადახედოთ განვლილ ცხოვრებას, რა დაგჭირთ, რას გინდათ რომ მიაღწიოთ ყველაზე მეტად? ჯერ ისეთი მნიშვნელოვანი არაფერი არ გამიკეთებია, რაც ჩემ ქვეყანას, ჩემს ხალხს შეუმსუბუქებდა ყოფას და ჩემს ქვეყანას მისცემდა საშუალებას, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგას წინ. როგორია საოცნობა სიბერე შენთვის, გიფიქრია? პატარა შატო მინდა სადმე საფრანგეთში. ისე საფრანგეთში, ესე კი გვტოვებ. ღრმა სიბერეში სავარაუდოდ საფრანგეთში გადავალ, მაგრამ მანამდე საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს გასაკეთებელი. და როგორ გასახება რამდე ხანში მიაღწევთ ამ მიზანს? არ ვიცი, ამას ცხოვრება გვაჩვენებს. მაგრამ მიზანი მაქვს და ვერაფერი ვერ შემიშლის ხელს რომ ამ მიზანს მივაღწიო. დარწმუნებული ვარ. ძალიან დიდი მადლობა ნონა, ესეც საინტერესო ინტერვიუზე. გისურვებთ წარმატებას თქვენს მიზნებში, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე თქვენს საქმიანობაში. დიდი მადლობა.